Politicorim Helvare Bistema Hteba, Mihail Saga, Shuli Sapat, Imropiro Bebzegamo, Kurnebuli Sarta, Shori Suangari, Shehali Suplebada, opoziția, Daskuna Schwade, Schwanairat, Kithul, Obsangari, Shisaltorit, Amebis Prevenții, Europoli, Comitetea Romomac, Clinica Viva, Mecim, Kopim, Shavde, Bulebis, Piro, Bebiși, Amocma. Ex-prezident Tandaka, Shuri Bulinacali, Dadebi, Čepa, Sebepta, Nerta, Čeniš, Nepsac, Moicaus. Sweptan Shedarebi, Didi Partobiste, Argad Mocobili, Otahi, Schwa, Paciente, Biskanga, Schwabit, Sloma, Televizia, Zebeč, Durda, Online, Media, Ze, Adekvaturi, Samedit, Sinomom, Sahureba. Saakashvilis პირობების აღწერილობა, თუმცა კომიტეტი ხელისუფლებას რამდენიმე რეკომენდაციას აძლევს. Შენიშვნები ეხება გასეირნების უფლების არქონას, კომუნიკაციის შეზღუდვას, ინდივიდუალური სამკურნალო გეგმის არარსებობას, კლინიკაში ფსიქიატრების მუდმივად არყოფნას და მარტო ყოფნის შეგრძნებას. Კომიტეტზე ყოფილი პრეზიდენტის პალატის სათვალთვალო კამერებით მუდმივი მონიტორინგიც არმოსწოს. Ანგარიშის ავტორებისთვის უსაფრთხოების ზომები გადაჭარბებულია და დამთრგუნველ სიტუაციას ქმნის. Ანგარიშის წაკითხვის შემდეგ ნაციონალური მოძრაობა ლიდერის გათავისუფლების მოთხოვნას გააქტიურებს. ხელისუფლებისთვის კი ისევე როგორც ოპოზიციის ნაწილისთვის დღეს გამოქვეყნებული ანგარიში ექსპრეზიდენტის ჯანმრთელობით სპეკულირების დადასტურებაა. Rapirobe imყოფებიან პატიმარი პაციენტები კლინიკა ვივა მეჩი და როგორია მათთვის გაწეული სამედიცინო დახმარება გასული წლის მარტში საქართველოში რამდენიმე დღიანი ვიზიტი წამების პრევენციის ევროპულმა კომიტეტმა 11 გვერდიან დასკვნაში აღწერა ამ შეფასების ძირითადი ნაწილი ეხება ინფრასტრუქტურულ თუ საყოფაცხოვრება მოწყობას რომელიც კლინიკა ვივა მეჩი პატიმარ პაციენტებს აქვთ დასკვნის მიხედვით კლინიკის დაცულ ნაწილში მატერიალური პირობები სრულად ადეკვატური იყო რაც ჯანდაცვის დაწესებულებისთვის მოსალოდნელიც იყო რაც შეეხება Ebulm Cornelobas, Dasknis Mihedit, Patimarta Umrolesuba, Mimartulevit Kmaropilia, Klinika și Schopatim Reptentat, Samevis Prevenții, Europoli Comitetis Teorema, Gamokitres, Jardabuli Ex-Presidentis, Miuhedava Dimisarom, Klinika și Materialuri Pirobebi, Schopatiente Bishem Tchoșic, Akmaropilep Standardeps, Arsebobs Garkovli Ganshoebebebic, Magaltat Saakashvili Sotahis Zoma, Šesavamisia Avedžit Uzrunul Kopadak Etilmotskoba, Agnishuliarom Saakashvili Sotahis Panžrebi, Tavidan Daburulijo, Tumse Comitetis Vizitis Šemde, Kesmotsem მულობა შეიცვალა და მსჯავრდებულ ექსპრეზიდენტს გარე ხედვის ხილვის საშუალებაც მიეცა. Vivamedis კლინიკის დაცულ ნაწილში მატერიალური პირობები სრულად ადეკვატური იყო, რაც ჯანდაცვის დაწესებულებისთვის მოსალოდნელი იყო. Პაციენტების ოთახები იყო ფართო, კარგად მოვლილი და სუფთა. Სააკაშვილის მიერ დაკავებული ფართი იყო განსაკუთრებით დიდი ოთახი და საძინებელი საერთო ჯამში დაახლოებით 20 კვადრატული მეტრი. Ამას ემატებოდა სრულად გამოყოფილი აბაზანა, ვენტილაცია და ხელოვნური განათებაც კარგი იყო. Თითქმის ყველა ოთახს დიდი ფანჯრები ჰქონდა, რაც უზრუნველყოფდა კარგ ბუნებრივ განათებას და სასიამოვნო ხედს. Თუმცა ეს არ ეხებოდა სააკაშვილის ოთახს, სადაც ფანჯრებში დაბურული შუშა იყო ჩასმული და პრაქტიკულად არიღებოდა. Ამ კონტექსტში საქართველოს ხელისუფლებამ აცნობა კომიტეტს თავისი 2023 წლის 12 აპრილის წერილში, რომ ფანჯრებში დაბურული შუშები შეიცვალა და ბატონს სელს მიეცა გარე ხედისა და მზის შუქის ხილვის საშუალება. Კომიტეტი მიესალმება ამ პოზიტიურ ნაბიჯს. სააკაშვილის ოთახი კარგად მოწყობილია, მას ჰქონდა დივანი, მაგი და სკამები და მაცივარი განსხვავებით მეოთხე და მეექვსე სართულების ოთახებისა, სადაც პაციენტების ოთახებში ძირითადად მხოლოდ საწოლები და პატარა კარადები იყო განთავსებული, არ ჰქონდა სკამები და მაგიდები. Კომიტეტი ვივამედის კლინიკას მეოთხე და მეექვსე სართულების პაციენტების ოთახების ავეჯით უზრუნველყოფის რეკომენდაციას აძლევს. Სემო აღნიშნული შენიშვნების გათვალისწინებით მხოლოდ ბატონს ჰქონდა წვდომა ტელევიზიაზე, ბეჭდურ და ონლაინ მედიაზე. Სხვა პაციენტებს მხოლოდ ძალიან პატარა ბიბლიოთეკიდან ჰქონდათ ან სახლიდან წიგნებზე წვდომა და არ ჰქონდათ ტელევიზიაზე, რადიოსა და პრესაზე წვდომა. Europoli კომიტეტი რამდენიმე პრობლემურ საკითხს აღნიშნავს, რომელიც პატიმრისათვის შესაძლოა არასათანადო მოპყრობა ჩაითვალოს ან დამამცირებელი იყოს, მათ შორის მიხეილ სააკაშვილის შემთხვევაში. Ანგარიში ასეთად დასახელებულია ის, რომ პატიმარი მარტო იმყოფება პალატაში. Შეზღუდული აქვს პალატის გარეთ ვარჯიშის შესაძლებლობა და კამერებით მუდმივი მონიტორინგის ქვეშ იმყოფება. Ასევე ანგარიში ის გარემოებაცა აღნიშნული, რაც ნაწილობრივ ხსნის გარკვეული უფლებების შეზღუდვას. Მაგალითად, პაციენტ პატიმრებისთვის ეზოში სეირნობის უფლების შეზღუდვა, რადგან ვივამედის კლინიკა ზეზო არ აქვს. Მიხეილ სააკაშვილის პალატაში მუდმივ მეთვალყურეობას კომიტეტი გადაჭარბებულად მიიჩნევს, თუმცა იქვე ახსენებს სააკაშვილის როგორც პაციენტის ქცევის რთულ ისტორიას. Ბატონის სოს შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ მას აქვს წვდომა მთელ რიგ სამედიცინო სპეციალისტებთან და მკურნალობასთან, ფაქტორების ერთობლიობა, როგორიცაა მარტო ყოფნა მრავალი თვის განმავლობაში, გარე ვარჯიშის ნაკლებობა და კამერებით მუდმივი მონიტორინგის ქვეშ ყოფნა, იწვევს სიტუაციას, რომელიც არის მჩაგვრელი, დამამცირებელი და არ უწყობს ხელს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებას. Დაცული პალატების მართვა უნდა დაექვემდებაროს კლინიკის სამედიცინო პერსონალს, რათა საშუალება ჰქონდეთ შექმნან თერაპიული და ნდობაზე დაფუძნებული გარემო. Ფორმიანი და შეიარაღებული ოფიცრები მუდმივად არ უნდა იმყოფებოდნენ
ხდებოდნენ დაცულ პალატებში. რაც შეეხება სათვალთვალო კამერების არსებობას, განსაკუთრებით ბატონის სის მუდმივ მეთვალყურეობას, ამჟამინდელი მდგომარეობა უნდა გადაიხედოს პრიორიტეტული წესით. Მართალია, მუდმივი მეთვალყურეობა გამოიყენება მხოლოდ ერთ პაციენტზე, რომელსაც ჰქონდა კლინიკის პერსონალთან რთული, თუმცა არა ფიზიკურად ძალადობრივი ურთიერთობები და ქცევის ისტორია, რომელიც შეიძლება განიმარტოს როგორც თვითდაზიანების ფორმა, მაგალითად უარისკმა კლინიკის მიერ შემოთავაზებულ საკვებსა და ზოგიერთ შემოთავაზებულ მკურნალობაზე. Თუმცა დელეგაციის ვიზიტის დროს მაინც გამოყენებული ზომები, რომელიც წარმოადგენს პაციენტის კონფიდენციალურობაში უხეშ ჩარევას, პოტენციური საფრთხის არაპროპორციული აღმოჩნდა. Წამების პრევენციის ევროპული კომიტეტის დასკვნა ქართული ოფიციალური სტრუქტურებისთვის გასათვალისწინებელი და მნიშვნელოვანია, ისევე როგორც ის ფაქტი, რომ არსად დასკვნაში საუბარი არ არის, რომ პატიმარი პაციენტების მიმართ არაადამიანურ მოპყრობას აქვს ადგილი. Რაც შეეხება კლინიკას, სადაც მონიტორინგი განხორციელდა, სამედიცინო სერვისების მიწოდების კუთხით ვივამედის ხელმძღვანელობის შეფასებით, მათი კლინიკის მისამართი დასკვნაში არანაირი პრეტენზია არ არსებობს. Რეკომენდაციები კი, რომელსაც ევროპის კომიტეტის წევრები გასცემენ, სხვა სტრუქტურების და კლინიკის მისამართითაა. Წამების პრევენციის ევროპული კომიტეტის დასკვნაშიც ეს ასახულია, რომ ნებისმიერ პაციენტს, მათ შორის პატიმარს, აქვს სრული წვდომა სამედიცინო სერვისებზე და რომ მათ მკურნალობა უტარდება საერთაშორისო სტანდარტების გაიდლაინების შესაბამისად. Აქ საუბარი იყო ფსიქიატრის, ფსიქოლოგის კლინიკაში დასაქმებაზე და ასე შემდეგ. Ჩვენ ვართ პოლიპროფილური კლინიკა, ჩვენ არა ვართ ფსიქიატრიული კლინიკა და შესაბამისად ჩვენ გარკვეული სპეციალისტები ვყავს ხელშეკრულების საფუძველზე მოწვეული. პირველ რიგში აღნიშნული არის, რომ არ დაფიქსირებულა პატიმრებზე ძალადობის და არასათანადმოპყრობის არცერთი შემთხვევა, რაც ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი დასკვნა არის. ასევე ექსპერტების შეფასებით, ყველა ის მსჯავრდებული, იმ მსჯავრდებულების უმრავლესობა, რომლებიც მკურნალობას გადიან კლინიკა ვიმამედში, არიან კმაყოფილები მიღებული სამედიცინო სერვისით. იუსტიციის სამინისტროსგან განსხვავებით, წამების პრევენციის ევროპული კომიტეტის შეფასება სააკაშვილის თანაგუნდელებისთვის კიდევ ერთი დასკვნა, რის საფუძველზეც ისინი კიდევ ერთხელ ითხოვენ ექსპრეზიდენტის გათავისუფლებას, მეტიც გათავისუფლებასთან ერთად უკრაინის მოქალაქისთვის 2024 წლის საარჩევნო პროცესში ჩართვის შესაძლებლობის მიცემას. Ანუ ამაზე მეც ევროპული წამების საწინააღმდეგო კომიტეტი უბრალოდ ვერ დაწერს დოკუმენტში, სადაც პირდაპირ არის მითითებული, რომ მის წინააღმდეგ განხორციელებული ღონისძიებები გათანაბრებულია დაჩაგვრასთან, დამცირებასთან. ვივამედის ექიმები კი არ ღებულობენო გადაწყვეტილებასო და ექიმებთან კი არ გვაქვს ჩვენ ეს შეკითხვაო. პენიტენციური დაწესებულება, ანუ სუსი ღებულობსო კონკრეტულ გადაწყვეტილებებს. დაუყოვნებლივმა გათავისუფლდეს, რა თქმა უნდა, პოლიტიკური მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ას შეეძლოს არჩევნებში მონაწილეობის მიღება, როგორც თავად ოპოზიციონერს, ეს ქვეყნისთვის არის აუცილებელი. ნაციონალურმა მოძრაობამ არაერთხელ გამართა საპროტესტო აქცია საპატიმროსთან თუ კლინიკა ვივამედთან, სადაც ხელისუფლების მიმართ მძიმე ბრალდებები გააჟღერეს, რომ ექსპრეზიდენტი არა ადამიანურ პირობებში იმყოფება. ის მძიმე მეტალებით მოწამლულია და დაუყოვნებლივ უნდა მოხდეს მისი საზღვარგარეთ გადაყვანა. თუმცა წამების პრევენციის ევროპული კომიტეტის დღევანდელი დასკვნაც და გასულ წლებში სტრასბურგის სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებებიც ოპოზიციის ნაწილსაც და მართველ გუნდსაც იმ განცხადების გაკეთების საფუძველს აძლევს, რომ ბოლო სამი წლის განმავლობაში მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობაზე წარმოებული კამპანია პოლიტიკური შეცდომა იყო. ოპოზიციის ნაწილმა ისიც მოითხოვა, რომ სახელმწიფოს მათთვის განემარტათ, რამდენად მიზანშეწონილია პატიმარი სააკაშვილის კვლავ კლინიკაში ყოფნა და არა საპატიმროში გადაყვანა. ერთის ხოლმე გამიხარდა ის, რომ მიხეილ სააკაშვილის კარგად უვლიან, ყველანაირი გარემო შიგნით, ანუ საცხოვრებელი პირობები, ინფორმაციასთან წვდომა და ასე შემდეგ გადასარევად ჰქონია, გარეგნულადაც ეტყობა, ну ჭამის პრობლემაც რო არ იქნება და ასე შემდეგ, მაგრამ რო დავფიქრდი პრინციპში, რატომაც არა, მზის შუქზე გასეირნება შეიძლება ადამიანის უფლება იყოს. ძიმე შეცდომების დრო გაიარა ნაციონალური მოძრაობა მიხეილ სააკაშვილის, თქვათ, დახმარების ამ სტრატეგიის არჩევით. ეს დასკვნაც და უამრავი სხვა დასკვნაც გვაჩვენებს ჩვენ იმას, რომ ყველა მსჯავრდებული საქართველოში, მათ შორის მიხეილ სააკაშვილიც, იმყოფებოდა იმ სტანდარტების პირობებში, რა სტანდარტებიც ევროპის სტანდარტებს შეესაბამება. დანარჩენი, რაც ჩვენ მთელი ამ თითქმის ორი წლის განმავლობაში გვესმოდა, იყო თავიდან ბოლომდე დეზინფორმაცია და სპეკულაცია. ადამიანებს მიცვალებულებთან გლდანის ციხის სამოტყოფოში აბავდნენ მორგში.
ხელბურკილებით და ესეთ ანჯავდნენ. Da, am izgram că te beli cu aescatii, vin să măzut ucs. Tu ești cine șoare chels. Ram ce în titcos, ati mari să acașulis. Uplebe psuarugut sad, comportul urutachian alat așe samotroposi. Imis dada sture barom, ati mari să acașulis mimart, ame bazdara satana domop proba să acusat gelim. Mismai juriste masert șor su aspare zeram de germes sades, tunca ușe de god. Adamei supleba ta Europoli sa samartus bolob, ureta sot sa samic lis maisis gada scotilebit. Sa acașul spolone ci samkur naud gada quanaze uariet cuam. Manam de mzgausi gada scotileba cartuna sa samartlu eb mațmires. Sa acașul su uariet cua ureta sot stert celsat, Strasburgidan. Rudisat sa samartlum arčatul mizan șetonilat, ati mri stihi samkur naud dat sa se bulebidan. Samokalko klinikaši gada guanis, da drobiti guanis ziabiz gamu kanebiz mothona daeg magopile bina.